საღამოში დობის ძვირფასო ტელემაყურებლებო ეთერშია საავტორო გადაცემა სათნოების საათი. მე მისი წამყვანი და ავტორი ციცი გურიელი გახლავართ. მოგესალმებით ყველას ძალიან დიდი სიყვარულით, პატივისცემით. მივესალმები ემიგრანტებს, ჩემს ძალიან ახლობელ ქალბატონებს და სრულიად საქართველოს, ყველა ქართველს აბსოლუტურად, სადაც არ უნდა ბრძანდებოდეს. მე მინდა ჩემი განსაკუთრებული სტუმარი წარმოგიდგინოთ, არაჩვეულებრივი პიროვნება. ძალიან კარგი ქართველი, ძალიან კარგი მამის შვილი და დედის შვილიც, რა თქმა უნდა. მსახიობი ბექნუ ქაფიანიძე. გამარჯობა ბექნუ. გამარჯობა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები მაყურებელს, დიდი სიყვარულით და დიდი პატივისცემით. გაიხარე ბექნუ, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მობძანდი ჩემთან, იმიტომ რომ ისეთი გრაფიკი გაქვს შენ, შენი აი ამ პროფესიიდან გამომდინარე, ხან სპექტაკლი, ხან ისა, ხან ესა, ხან რეპეტიცია და ძლივს მოვაბით თავი დღეს როგორც იქნა, რომ მოსულიყავით ჩემთან გადაცემაში. მაგრამ საქმეში ალბათ თქვენც ჩემსავით, როცა ვახსენებ ბექნუ ქაფიანიძეს, პირველ რიგში ჩემ წინ მოდის მისი აი ეს დიდებული ქართველი კაცის სახე, ბექნუს მამის ცხონებული ზურა ქაფიანიძის სახე, რომელმაც ძალიან დიდი და ღირსეული კვალი დატოვა ქართველებში და საქართველოს ისტორიაში თავისი შემოქმედებით. თუ ხატვარიც იყო, ისე მსახიობიც იყო, ხო? ხო, აი ეს მომენტზე. მწერალი იყო, პოლიტიკოსი იყო. და აი ამ ხრივ, აი ამ მრავალი მიმართულებით დატოვა ძალიან სერიოზული კვალი. მე მინდა აი აქედან დავიწყოთ ბექნუ. мама, мамით დავიწყოთ მინდა. რა იყო შენთვის აი ეს, რას ნიშნავდა ეს мама შენი შენთვის? რა მაგალითი მი, აი რა დაგიტოვა мамამ, აი როგორც კაცი, აი რაც ხარ დღეს, ჩამო როგორც მსმოხვედი დღემდე, რომ გახდი, გაიზარდე ღირსეულ ქართველ კაცად იქეცი. აი რა როლი ითამაშა мамამ შენ ქართველ კაცობად ჩამოყალიბებაში, შენ ადამიანობად ჩამოყალიბებაში, შენ პროფესიაში და უშუალოდ არჩევაში? ხო, ძალიან მომეწონა, რომ დიდი კვალი დატოვა, მეგონა იტყოდით კინემატოგრაფიაში და კინემატოგრაფიაში, რა თქმა უნდა. და პირიქით უფრო მომეწონა, რომ ქართველებში ძალიან დიდი კვალი დატოვა. ქართველებში, კი ბატონო. ხო, იმიტომ რომ ისთვის კინო ახსოვს, ამბობდა რომ კინო ხიდია ჩემს ხალხთან ურთიერთობისთვის. ანუ კინო მომცა იმის საშუალება, რომ უფრო დაახლოვებოდი და უფრო ახლოს ყოფილიყო. ყოფილიყავი ხალხთან. ხალხთან და ჩემს ქართველებთან. რა თქმა უნდა, უზარმაზარი კვალი დატოვა, რაც დრო გადის. მე ამას ძალიან რთულია როდესაც და მიჭირს ხოლმე ამაზე ლაპარაკი სხვათა შორის ქალბატონს, ისე იმის გამო, რომ რთულია მშობელზე საუბარი, რაღაცნაირად აი წარსულში რომ მოიხსენ ხოლმე და რაღაცე საუბრობ და თან მერიდება ხოლმე სიმართლე რო გითხრათ გულწრაფელად. მაგრამ რაც დრო გადის, უფრო თამამად და თავისუფლად შემიძლია ვისაუბრო, იმიტომ რომ მე ხომ უფრო რაღაცნაირად კარგად ვიცი რა და როგორ იყო მისი შეხედულება, როგორ იყო მისი მსოფლმხედველობა და მართლა უზარმაზ აი თხემით ტერფამდე ქართველი და თავის ქვეყანაზე, თავის სამშობლოზე, თავის ადამიანებზე შეყარებული კაცი, რომელიც დღეს სხვათა შორის ძალიან იშვიათად არა ღმერთის წყალობით, მაგრამ აი ასე უზომოდ და ვანგაროდ შეყარებული თავის ქვეყანაზე რაღაცა. კვალი რაც შეეხება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე უმცროსი შვილი ვარ მისი და რაღაცნაირად ნაბოლარა, როგორც იტყვიან და სუგვერდი თყავდი და ნაბოლარებს უფრო ანებიურებენ. ანებიურებენ ხოლმე და შედარებით განებიურებული ვიყავ ნამდვილად. უზარმაზარი კვალი სოფხედელობაში, შეხედულებებში, დამოკიდებულებებში, აზროვნებაშიც ალბათ. კი ბატონო. საოცრად მოაზროვნე ადამიანი იყო და აი უსაყვარლესი პიროვნება თავისი ბუბუნახმით და
ასეთ ფიზიკური რამხელა იყო ფიზიკურად, ხო? და როგორი ბავშვივით გულჩვილი იყო. საოცარი გულჩვილი იყო ბავშვივით ნამდვილად. და ძალიან კაცრი შეხედულება ჰქონდა. ერთხელ მახსოვს მარჯანიშვილის თეატრში მისი უბილე იყო და ალიკო მახარობლიშვილმა არაჩვეულებრივ მომსახიობმა თქვა. ესე იგიო, რაღაცა ძალიან კაცრი წარმომედგინაო თავისი ვიზუალით, ვერც წარმომედგინა თუ ამხელა იუმორის პატრონი იყო. რაღაცა ძალიან მრავალ მხრივ ნიჭიერი ადამიანი რა თქმა უნდა იყო, მაგრამ უფრო აი... აი როგორ იყო ასეთი მამიშვილობა ბექნო? შახო გრძნობდი რამხელა იყო. არ არსებობს ეს, რომ არ გეგრძნო. კი, იზრდებოდი ასაკობრივად და ითვისებდი და გრძნობდი, აი თურმე მამაშენი ვინ არის, როგორია. ამას არ არსებობს, რომ არ გეგრძნო, ხო? აი როგორი იყო აი ესეთი დიდი მამის ძალიან აი დაბალი დოზით ალბათ, იმიტომ რომ პირველ რიგში აი კიდევ მეორებ, мама იყო და რთულია мамაზე ვერ აღიქვა мамას გვერდიდან, რაც აი დრო გადის უფრო და უფრო აღიქვა მისი ცხოვრების წესს. იმ დროს ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა ეს ყველაფერი. უბრალოდ ძალიან ამაყი ვიყავი რუსთაველზე, რომ მიდიოდა და მთელი რუსთაველი მას უყურებდა და თვალს აყოლებდა ხოლმე და ეფერებოდა სულ ყველას რაღაცა. აი ეხლა საოცრად და განსაკუთრებულად მიმაჩნია რამ ხელა სიყვარული ქონდა ხალხისგან, მაგრამ რამდენს გასცემდა. ძალიან, ძალიან მართლა საყვარელი, საოცარი ადამიანი იყო, უსაყვარლესი პიროვნება, უკეთილშობილესი ძალიან. აი ეს მოდიოდა მართლა რუსთაველზე, მეც არაერთხელ შევსწრები ვარ. აი მობუბუნებდა და ღიმილი, ეს საოცარი ღიმილი და თვალებიდან მზეები ჰქონდა, სასწაული ადამიანი. და ბედნიერი იყო, როდესაც ვინმეს რამეში ეხმარებოდა სხვათა შორის, აი ძალიან ბევრ ადამიანს, ათასი თხოვნით, ათასი რაღაცა, ბედნიერები, ბედნიერდებოდა მაგით. და ამ კაცისთვის იყო სამშობლო უპირველეს ყოვლისა. ყველა სფეროში, ყველა ეს კინემატოგრაფია იქნებოდა თუ ეს პოლიტიკური მოღვაწეობა იქნებოდა თუ, ნებისმიერ სამშობლო იყო უპირველეს ყოვლისა. აი ხლა ბექნოს ვეკითხები მე, ბექნო კაფიანძეს, შენთვის რა არის სამშობლო, ბექნო? როგორი პასუხი გაგცეთ? აი რა ნაირად მოვიფიქრო ახლა, ისე რომ რაღაცნაირად ტრაფარეტული არ გამოვიდეს და არ იყოს. არა, ნუ გამოიყვან ტრაფარეტული. ის ზუსტად მარკეტენ აი ზურადან რო დავიწყეთ, იმ ისე ჩამიღვარა ალბათ მეც ეს სიყვარული და დამოკიდებულება თავისი ქვეყნის მიმართ, რომ ძალიან ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა და ძალიან მიყვარს ჩემი ხალხი და მე მინდა არ ვიცი რა როგორ შევძლებ მე მის მე 1000-ეცაც ვერ შევძლებ, მაგრამ აი რაღაც გულწრფელად არ ვიცი, ყველაფერი სული ალბათ გული, ყველაფერი. კი ბატონო, თუმცა ეს იგრძნობა 800-ა, თორე ასე რო არ იყოს, დაკრავდი ფეხშენს და გაიქცეოდი შენი მონაცემების ადამიანი ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ქართული სათვისტომოებია, იქ თეატრში დაკავდებოდი და რაღაცას იზავდი და რა ხან აქ ხარ, ეს უკვე თავისთავად ხატია, რომ რას ნიშნავს შენთვის სამშობლო. და იმაზე რა აზრის ხარ, ბექნო, რომ თითქმის დაიცალა ეს ჩვენი სამშობლო და ესე იგი ემიგრაციაში მიდის და გაედინება ეს ქართველობა? მეტი წილი ისეთი ადამიანები, ვისაც აქამდე ისეთები მიდიოდნენ, ვისაც დაუშვათ ეკონომიკურად უჭირდა და რაღაცა სამუშაოზე მიდიოდნენ და ახლა ისეთები მიდიან, ვინც აზროვნებს, ვისაც რაღაც შეუძლია, რაღაცა. ეს თუ მე გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი მყავს, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ვინც ზღარგარეთ წავიდა. სხვათა შორის ადამიანები მიდიან, არის ეგრეც, რომ მატერიალურად არ უჭირთ, მაგრამ ბრუნდებიან მერე უკან, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ის არ არის მათი ქვეყანა, ეს არის მათი ქვეყანა და ეს არის მათი სამშობლო და ვერსად ისე ვერავინ ვერავის ვერ გაუგებს როგორც აქ ამ ქვეყანაში, ხო, როგორ არის ის ლექსი, არსად ისე არ მღერიან როგორც აქ ამ ქვეყანაში. უბრალოდ დაიცალა, ვერავის ვერ გაამტყონებ,
ძალიან მატერიალურად კი რთულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, როდესაც ოჯახი ყავს მოსავლელი, როდესაც შვილი ყავს მოსავლელი, ეს უზარმაზარი ტრამვა და აუცილებლად 900 იქით წავა, ოღონდ რაღაცა შვილი თუნდაც თავისი შვილი გაუზარდოს შემდეგ ჯანსაღად ამ ქვეყანას. მაგრამ ვისაც ეს საჭიროება არ აქვს და მიდიან. ხო, არ ვიცი, ვერ გიტყვით. ეს არის ისთვის მიდიან არმეს მის. არმეს მის. აბსოლუტურად ყველაფერი აქვს და მაინც მიდიან. არანაირი გაჭირობა კი არა, პირიქით, ფუფუნებაში ცხოვრობენ და მიდიან. აი ეს არმეს მის რა, ვის უტოვებ ამ ქვეყანას, რატო უტოვებ? აი მე მაგალითად დაახლოებით ერთი წლამდე, არა დაახლოებით ესე 8 თვე მომიწია კატარში ყოფნა დოჰაში. დიახ. და სხვა შეურის ეს აღმოსავლური ქვეყანა ძალიან მე სიმპათიორა და რაღაცა ძალიან მისტიკურია. ძალიან, აი ძალიან საოცრად. და მიუხედავთ იმისა, რომ ყველაფერი რაღაცა პროექტთან მიმართებაში ვიყავით წასული მე და ჩემი მეუღლე. და მიუხედავთ იმისა, რომ ყველაფერი დაალაგებულა და გადასარევად იყო, ერთი წამითაც ვერ დაუშვი, რომ შეიძლება იქ რამე ყოფილიყავით მე და ჩემი მეუღლე, რამე საქმიანობა გაგვიგრძელებინა, იმიტომ რომ გაგუჭირდებოდა მიწა თავისას მოითხოვს, მაინც ყოველთვის უკან ყველა უკან დაბრუნდება. უბრალოდ აი ისევ იმას უბრუნდები, მატერიალური მდგომარეობიდან გამომდინარე წასული ადამიანი პირიქით აი თხემით წერფამდე საფერებელია. ჩვენი ხალხის მდგომარეობა უნდა ნახოთ ტრანსპორტში, ბაზარში, მეტროში, ქუჩაში და ასე შემდეგ. აი ეს ზედაპირულად ახლა მან ჩემი მანქანიდან გამოსახედიდან არ ჩანს რეალურად როგორ უჭირთ ადამიანებს. რაღაცნაირად აი ეკონომიკური მდგრადობა გვინდა რომ ადამიანები არ გაგვექცეს. ეხლა გადავიდეთ ცოტა სასიამოვნო თემაზე. ბექნო. აი ბექნო და თეატრი. ბექნო და თეატრი. ну мамам რომ ითამაშა ძალიან დიდი როლი ალბათ რომ სახიობი გამხდარიყავი ალბათ ხო мамам ითამაშა დიდი როლი мамам ითამაშა დიდი როლი მაგრამ ეგეც უცნაურად მოხდა მაგს ბერჯერ ნათქვამი საერთოდ სხვაგან აპირებდი ჩაბარებას საერთაშორისო ურთიერთობებზე და რატომღაც ერთი კვირით ადრე გადავწყვიტე რომ უნდა ჩავა. რატო გადაწყვეტე? რა იგრძენი რა? რა თქმა უნდა, ხიბლავდა ალბათ, აი იმ პერიოდში ახლა დიდი ხანი გავიდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ხიბლავდა ეს სფერო მამადან გამომდინარე, მაგრამ აი უცბად ისე მოხდა, რომ გადავწყვე. შემდეგ გამოცდაზე გიგალურ ტკიფანიძე და მოხდა ბატონი გიგალურ ტკიფანიძე, გიორგი შაუტაშვილი, გოგი მარგოშვილი, რა ჩაულებრივი ადამიანები და ისეთ რა არის, ეტყობა რაღაცა დაინახეს, ან რაღაცა გამომივიდა, ან რაღაცა ლექსის წაკითხვის იქ მარცვალი იპოვეს, ან რაღაცა და ამიყვანეს არაჩვეულებრივ ჯგუფში მოხვდი და რაღაცა შემდეგ გამომთალეს ეტყობა და ასე თუ ისე რაღაცას ვახერხებ. არა, ვახერხებ კი არა, არაჩვეულებრივად გამოგდის ყველაფერი. არაჩვეულებრივად. რას ლაპარაკობ? მე პირდაპირ გეუბნები, ახლა ბევრჯერ მითქვამს და ძალიან მიყვარხარ თუ წანაკითხით შენი წაკითხულით და რომ არაჩვეულებრივად კითხულობ ხატრულად და თან მე ეს მითუმეტეს როგორც კი თუნდაც თეატრზე არ არის საუბარი, როგორც კი უნივერსიტეტში თეატრალური ახლა უნივერსიტეტი კი ინსტიტუტი იყო, ფეხს შედგამ, უკვე მართლა იტყვიან ისე აი ამ ჯადოსნურ გარემოში, ისე ჯადოსნურია იქაურობა მართლა. საოცარია, რომ მე ვეღარას დროს ვეღარ მოწდები და თითქოს ვეღარ გადაერთო. თრომს გადაერთო, მაინც ყოველთვის შენი მთავარი პროფესია მაინც ისეთი. კი. აი ეს რაღაცნაირად მომაჯადოა. ისო ვფიქრობ ეხლა სიმართლე რომ თქვა, ხوار ჯობდა თქო რომ გამ იმ პროფილით გამიგრძელებინა ესეთი მდგომარეობაში დღეს ზოგადად ქართული თეატრი, მაგრამ არა, მაინც ასე ჯობია. აი როგორ მდგომარეობაშია? ქართული თეატრი. ძალიან მდგომარეობაშია ქართული თეატრი, ოღონდ არავის კონკრეტულად არავისკენ ხელი არ მინდა გავიშვირო. თითქოს შემოქმედებითი თვალსაზრისით, ფინანსური თვალსაზრისით და სისტემური თვალსაზრისით.
ისეთი თვითონ სისტემა ძალიან შორსამი მას ახლა ესაუბარი გადაცემის დროს არ გვეყოფა თვითონ ამ სისტემაზე რო ვისაუბრო როგორ არის აგებული ქართული თეატრის სისტემა ცხოვრების მაგრამ აი შემოქმედებითი თვალსაზრისით ნაპერწკლები ჩანს კი ბატონო თითქოს რაღაცას იჩაე მატერიალური და ფინანსური თვალსაზრისით ძალიან რთულ მდგომარეობაში თან ეს ის დრო ხო არ არის ახლა ადრე ადამიანები ადრეც ვერ ცხოვრობდნენ თეატრით ადამიანები რა თქმა უნდა და ეხლა მithumetes როდესაც მაგალითად მსახიობი და პროფესიის შემოსავალი ძალიან უჭირს ნებისმიერ სხვა სფეროში მოღვაწეობა იმიტომ რომ ძალიან განვითარდა ყველა სხვა სფერო. და რთულია კონცენტრირდე ამ რაღაცანების მიერ სხვა საკითხზე, მაგრამ დამოკიდებულიც ვერ იქნები, უბრალოდ არ გაძლევს საშუალებას თითქოს, მაგრამ მაინც ვერ წყდები რა. აი ჯადოსნური და უცნაური სივრცეა. არ გიშვებს. არ გიშვებს. თავისთან ეგოისტურად. კი, კი, ეგოისტურად და იცი რომ არ გიშვებს და შენს ნება ყოფლობით მიყვები. მიყვები ხო, რა აი ამ მისდინებას. მაგრამ იმასაც გააჩნია თან მე როგორ მიყვები. ოხ, რა თქმა უნდა. გააჩნია და ეს მნიშვნელოვანია როგორ მიყვები. რა თქმა უნდა, ძალიან. თუ ვერ მიყვები, ესე იგი შენი ადგილი არ არის თეატრში. კი ბატონო. და თუ მიყვები, მაშინ ესე იგი იმას ნიშნავს, რომ უკვე ღირსეულად მიყვები, რახან მიყვები. კი ბატონო, ყველა ღირსეული ადამიანი დღეს ვინც თეატრში მოღვაწეობს და აი ამ ჭაპანს წევს, აი ტაში მუნდა მათ დაუკარო. კი, იმიტომ რომ ეს არ არის. ზიდავე. ეს არ არის იოლის საქმე და მარტო იქ გაიგინე გამოიგინე და რაღაცა. ეს არის მართლა კოლოსალური შრომა, თითოეულ სიტყვაში, თითოეულ მოძრაობაში, თითოეულ მიმოხრაში ჩადებული, ხო? და ზერაში და ასე შემდეგ. ეს არის უბრალოდ არ ვიცი, თავი უნდა მიუძღონა შენ ცხოვრება. რა თქმა უნდა. ეს არის ჯადოსნური სამყარო, სადაც ერთ პატარა სივრცეში შეგიძლია მზე, თვარე, ვარსკვლავები, ადამიანი, ცხოველები ყველა ერთად შექმნა და ერთ საათში მოიგონა ისეთი საოცარი ამბავი, რომ უბრალოდ რაღაცა იმ სამყაროში, როდესაც ვიყავი, ვეღარ მოკლედ გამოიგრძები ადამიანი. Ну, ერთი ლამაზი საზღაპრეთია რა ეს თეატრი. ბექნო, ახლა მინდა გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა, როგორი შვილი როგორი мама და როგორი მეუღლეა ბექნო? ой, შვილი. შვილი არ ვიცი. შვილს ვერ გეტყვით, მაგრამ. რატო? ცელკი იყავი, არ უჯერებდი თუ რა ვიცი, როგორი იყავი? არ უკითხრა თქო და ასე შეკო და არიქა და უმაღლესი ნიშნებით და სკოლაში არ ვაწვალებდი დედაჩემს ან მამაჩემს და რაღაცა ერთხელ მახსოვს და თქვა არაჩვეულებრივი პირველი სკოლა მაქვს დამთავრებული კლასიკური გიმნაზია. ყავდა ძალიან ძლიერი დირექტორი ლიანა შეწირული ასეთი. შეხათაშორის თუ არ ვცდები პირველი სკოლის დირექტორობის ისტორიაში ყველაზე დიდხანს ქალბატონი ლიანა იყო დირექტორი და ერთხელ მახსოვს რომ ну деда ჩემი დაიბარა ერთხელ ორჯერ ნუ არ გაჭრა და ბოლოს ადგა და мама ჩემი დაიბარა мама ჩემის მოსვლა იყო სკოლაში ну ეს მოვლენა იყო ზეიმი იყო მთელი მასწავლებელი და გუბები ბავშვები რაღაცა ისეთი საზეიმო მოვლენა იყო და დაბარებული უკვე რაღაცა მთელი კლასი გასუსულები შეშინებულები თითქოს დამრთხალი რაღაცა მოვიდა ზურა მოფცანდა და დირექტორთან ლიანასთან ქალბატონებთან და ზურაო ვერ ხვდება მეოთხე გაკვეთილის მერე რატომ უნდა გაჩერდეს კლასშიო 6 და 7 გაკვეთილიან მეოთხე გაკვეთილის შემდეგ ვერ წარმოუდგენია რატომ უნდა გაჩერდეს ფიზიკურად ვერ არ ჩერდება მიდისო ხო მაგრამ ვაშკაცი ბიჭი ისრდება აი და დაივიწყა პირველი რას კი ბატონ და გამოვიდა და მეცხრა რომ ეს ატოზულები ვიყავით მე და ჩემი მეგობრები მახსოვს და მოვიდა და მეცხი ვაიმე რას მეტყვის ახლა და ეგრე გააგრძელე შილო. მასე გააგრძელე შილო. мама, როგორი мамаა ბექნო? ვიმე, ვიმე, აი მაგაზე ალბათ არის ცი გაგე. რამდენი შვილი? სამი შვილი. სამი შვილი ყავს. უფროსი ქალბატონები ნინო, მარიამი და ლილე. ესე იგი თუ რამე არსებობს ამ ქვეყანაზე, აი
ყველაფერი არიან ჩემთვის და ბრილიანტები. გულის და პულსის ცემაზე ვზივარ. როგორც აი სამშობლოსავით მიყვარს შვილი და შვილივით მიყვარს ჩემი სამშობლო. აი როგორ მიყვარს. არაჩვეულებრივი ნათქვამია, არაჩვეულებრივი ნათქვამია. ეს უბრალოდ ეს შემი. მეუღლე როგორ მეუღლე ხარ? მეუღლეც უფრო კარგი мама ვარ. ვიდრე კარგი მეუღლე, იმიტომ რომ იმაში უფრო უკეთესი შეიძლება რომ. აჰა. აბა ცუდი მეუღლე კი არ ვარ, მაგას კი არ ვამბობ. რა გიშლის ხავს რა არის? უფრო უკეთესი რო არ ხარ? რა ხდება? დრატوار ხარ უფრო უკეთესი ვერ გავარ. აი, ისეთი რაღაც განსაკუთრებული კი არაფერი, მაგრამ ჩემს თავს რო ვაკვირდები, მაგალითად უკეთესად შემიძლია რო. აა, ეს აღმოაჩინე შენ თავს. აღმოაჩინე რომ მე შეიძლება იყო უკეთესი მეუღლე. მე შემიძლია ვიყო უკეთესი მეუღლე. ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მე კარგი მეუღლე არ ვარ. არა, რა თქმა უნდა. ეს არ ნიშნავს, მე ვიცი რომ მე კი არა და სამყარო მისის მგონი როგორი მეუღლე ხარ. იმიტომ რომ თქვენი სიყვარულის ისტორია იყო ძალიან ისეთი სათუთი, ლამაზი, სულახალგაზრდები იყავით, ხო? და სხვათა შორის ჩემს მეუღლეს ის აქვს ვირუსი აქვს ახლა და ძალიან ნერვიულია. ვაი, მე ძალიან მინდა რომ მალე გამოჯამრთელდეს. მოვიკითხოთ, გულ შემატკივრობს და მალე გამოჯამრთელდეს და არა მარტო მეუღლეს, შვილებსაც და აი როგორი გმირობის ტოლფასია რომ შენ მაინც მოხვედი ჩემთან გადაცემაში რა. კი, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. აი ხა ჩვენ ბავშვებზე ვისაუბრეთ ბექნო და ოჯახის როლი, აი რა რამდენად შენ ქართველი კაცი, ღირსეული კაცი ზიხარ ახლა შენ გადაცემაში გიცნობ საზოგადოება ძალიან ღირსეულ ადამიანად, ძალიან გემრიელ ქართველად, აი ამ ტრადიციების მიმდევრად და სულით ხორცამდე ქართველი კაცი ხარ, მოკლედ, ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ და შენი აზრით, мама ხარ, აი როგორი ოჯახი და мама ხარ და ოჯახი არის თუ არა ის ინსტიტუტი და პირველი საფეხური, სადაც უნდა გაიზარდოს ბავშვი, მიეცეს აი ის საკვები, რაც შემდეგ ჩამოაყალიბებს ქართველს. რა უნდა ბუნებრივია? ბუნებრივია. ბავშვის აღზრდა დაბადებიდან იწყება. კი ბატონო. ოჯახი სამშობლოს და ქვეყნის ბურჯია და ხო და აი ეს იყო ამ კითხვის ბოლო. კი ბატონო, რა თქმა უნდა. რა არის ოჯახი? ოჯახი ქვეყნის, როგორ თქვა, აი არ ვიცი, ციხე კოშკია. საქართველოს ოჯახებით არის შედგენილი სახელმწიფო. ყველაფერი ამ ქვეყანას ოჯახი არის, როგორც ქვეყნისთვის ხევსურეთია, როგორც ფშავია, როგორც რაჭა და ლიჩხუმია, ეს უნდა იყოს ქართული გურია და სამეგრელო. ნების რა თქმა უნდა. აი ეს ნებისმიერი ქვეყანა და ბავშვის აღზრდაც ალბათ თავიდან უნდა ჩაეწვეთოს, რომ ძალიან პატრიოტიზმი არა ურა, რომელსაც აღარავინ არ მინდა რომ ტრაფარეტულად რაღაც სიტყვები გამომივიდეს, მაგრამ შენი ქვეყნის სიყვარული და შენი სამშობლოს სიყვარული ბავშვებიდან ალბათ უნდა ჩაეწვეთოს ამ ქვეყანაში, ამ საოცარ და უნიკალურ სამშობლოში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. იმიტომ რომ ამ გლობალიზაციის პირობებში როიმ მეტრეველს აქვს ფათაშორის არაჩვეულებრივი ნაშრომი სათაური, აღარ მახსოვს როგორ შეიძლება ეს იგი პატარა ქვეყნები შეიჭამონ ამ გლობალიზაციის პირობებში. ამიტომ ნებისმიერი ქვეყანა უნდა იყოს ძლიერი და ქვეყნის გააქრო. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ქვეყანა უნდა იყოს ძლიერი და ქვეყნის სიძლიერის საწინდარი ძლიერი ოჯახია. ძლიერი ოჯახია. ძლიერი და სუფთა ოჯახი. სუფთა რას ნიშნავს, რომ ბავშვებმა ამ ოჯახში, როცა ოჯახში ბავშვები იზრდებიან, ანუ მშობლები უნდა იყვნენ მოწადინებული ისე, რომ აი სისუფთავე, რასაც გულისხმობს, ხო, აი აკვნიდანვე, აი პირველი დღეებიდანვე ნამდვილად, ახლა ამაზე ძალიან მართლა შორს წაგუღან საუბარი. და სკოლის მოსწავლეები არიან ხო შენ შვილები? კი, სკოლის მოსწავლეები. შენ ციყავი სკოლის მოსწავლე. ახლა რა მინდა კითხა, კითხო იცი, თავისთავად მივიდა საუბარი, რაღაცა მიუახლოვდა ამ კითხვას. ახლა ხანს იყო ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია კითხვამ. კითხვამ კი არა და გაჟღერებულმა ფრაზამ თელ ინტერნეტ სივრცეში და რა ვიცი საზოგადოებაში, რომ სკოლებში აიკრძალოს აგეოგრაფიული ნაწარმოებები.
შენი აზრით? ძალიან მაინტერესებს. შუშანი კი არ უნდა ისწავლებოდე? ეხლა სურტაველზე საუბარი როგორ შეიძლება? შუშანიზე შეიძლება. ეხლა მე დავიწყე და ვისაუბრო, მაგრამ შუშანი კი და მთელი ჰაგიოგრაფია იმხელა ძეგლია ქართული ლიტერატურის, ეს რაც შემისასაუბრე საქეკავია, ეს მე უნდა მასწავლომ, უნდა განიხილონ პროფესორებმა და აკადემიკოსებმა, ეს იმხელა მნიშვნელოვანი ძეგლია, უბრალოდ უნდა ისწავლებოდეს, რა თქმა უნდა, შუშანიკიც უნდა ისწავლებოდეს, ვეფხისტყაოსანიც უნდა ისწავლებოდეს, აბა თბილისის ვაჟაც, ილიაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესენი თუ ამოვყარეთ, აბა ის საფუძველზე ვდგავართ და რაღა ფესვებზე ვდგავართ, მაგრამ სხვათაშორის ეხლა აჟიოტაჟი რამაც გამო იცია, სიმართლე რო გითხრათ, იცით, არასწორად გაჟღერებული იყო ტელევიზიით, იმიტომ რომ არასწორი ინტერპრეტაციით იყო მიწოდებული აი ეს ზუსტად. დიახ, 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 მაგის თქმამდე ეხლა არ ჩავიძები კონკრეტულად, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი ბავშვია, იქ იყო ნათქვამი, რომ დაუშვათ რაღაცას შეიძლება არასწორად, რომ მე რას მომცემს მაგალითად ეს, მაგრამ ისტორიის გარეშე აყოლებს იქ, რომ ისტორიის გარეშე მანუ ჩვენ მეერაფერს ვერ ვიზამთ და არაფერი არ გამოვა. მან თქვა იგულისხმა ალბათ, რომ რაღაცა პრაქტიკაში რაში შეიძლება გამოვიყენოთ, რაც რა თქმა უნდა ეგეც ბუნებრივია, რომ არ ვთანხმობ, იმიტომ რომ პრაქტიკაში კი არა, ის საფუძველს და ის თლის შენს გონებას შეხედულებებს ჩამოყალიბ, ნიჭიერებას, სწავლებას და ასე შემდეგ. უნდა ისწავლებოდეს და კარგად მიწოდებულად უნდა ისწავლებოდეს. ნებისმიერი მე მყავდა მაგალითად ესეთი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ მოგაწოდებს, მოგაწოდებენ პედაგოგები. აი ნახეთ, აი თემას, ნებისმიერ თემას. ესეთი საინტერესო ამბავი გამახსენდა. მე მყავდა ესეთი არაჩვეულებრივი პედაგოგი, ქართულის მასწავლებელი ლილი ძერია. და ერთხელ მახსოვს, თვითონ არ ემახსოვრება, დარწმუნებული ვარ, მაგრამ მე ძალიან გულში ჩამრჩა, რომ ერთხელ ადიქიო კაფეზე მე მითხრავდი, მომიყევი ქართულიო, არ ვიცი მეთქი. და ველოდები ახლა რომ აბა როგორ არის და ორიანი და გადი კლასიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უცბად შემომეტრიალდა და მეუბნება ქრცხვენოდეს კაფიანიძე ქართული რო არის. მაიმე და შეტრიალდა და გააგრძელა თხრობა და თუ გამოძახება და ვერ დაუჯექი და დაურჩი ესე ფეხზე შოკი მიიღე ხო აი ესე ნარად რა თქმა ზუსტად მიხვდა სადონდა მოეგნო ჩემთვის და სადონდა ჩაევლო ხელი რომ ისე მომხდა გულზე ის რომ აი შენ რომ აბა ესე და აბა ისე და აბა გაბრძანდი გარეთ და ეს ვერი იქონიებდა იმ ხელაზე გავლენას რაც ის ერთი წინადადება იმის შემდეგ მე მახსოვს რამდენადაც შემეძლო ვცდილობდი რომ ერთი გაკვეთილიც არ ჩამორჩენილიყავ ამიტომ ყოველ ძალიან დიდი მნიშვნელობა ყავდა პედაგოგის თქვენ მე ძალიან ბევრი პედაგოგები მყავდნენ, მაგრამ საერთოდ არ მესმოდა და არ ცდილობდა რომ ნებისმიერ ბავშვს რაიმე ახსნილი გაეგო მისი და მის გონებამდე მიეტანა. ამიტომ ბავშვი უნდა გიყვარდეს ძალიან ურთულესი სამუშაოა ინდივიდუალურად. აი ეხლა აქ გაწყვეტინებ სპეციალურად ურთულეს სამუშაოა ბავშვებს. მაგრამ დავამთავრებ. ბავშვს მაგრამ ეს არ არის მარტო პედაგოგის არ უნდა ავკიდოთ ეს ტვირთი, აქ უნდა მოხდეს მშობლისა და პედაგოგის რა თქმა უნდა თანამშრომლობა. თანამშრომლობა ბავშვის აღზრდაში. კი ბატონო. და აი აქ რატო გაწყვეტინებდი? თეატრის იქეთ, ხო გაქვს შენ ბავშვებთან ურთიერთობა რაღაც? მქონდა ეხლა. აა, აღარ და ან ფიზიკურად ვერ ვახერხებ. ორი მე ძალიან. მაგრამ მქონდა. კი, კი. აი როგორი ბავშვები არიან ბექნო? საოცარი, უნიკალური, არაჩვეულებრივი. აი ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მესმის. ძალიან ბევრი ბავშვებთან მქონდა შეხება, ძალიან ბევრი სკოლასთან, ძალიან ბევრი ჯგუფებთან, სხვადასხვა მიმართულებით და ასე შემდეგ. ძალიან ბევრჯერ მესმის და გული მტკივა, რომ აი წყალწაღებული თაობა და ეს ნარკომანები და ეს აი ესეთები და ისეთები და აი შენი აზრით, აი იმ ბავშვებთან ურთიერთობის დროს, აი როგორი შთაბეჭდილება დაგჭა? ქართველებად იზრდებიან, მომავალი აქვს საქართველოს? რა თქმა უნდა, არც იფიქროთ, აი დამიჯერეთ, არც იფიქროთ რა და არც ერთი აი ბავშვებთან ურთიერთობა ვინც აქვს, ვისაც აქვს ყველა მაგას იტყვის, რომ აი არაჩვეულებრივი და უნიკალური თაობა მოდის. ოღონდ ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში, ოღონდ გააჩნია რას გამოვიტანთ ასპარეზზე, რას აი რას გავაშუქებთ, რაზე გავაკეთებთ აქცენტს, იცით რა არის? ნიშნულოვნად რას
მივაწოდებთ რას და ვანახოთ რომ აი ეს არის მნიშვნელოვანი და არა ეს. აი ამ ხელო ბრდგველო თალებს რომ შემოგჩერებიან და აი რას ჩააწოთებ რა მიმართულებას მიცემ საით წაიყვან როგორ ანეთ ნებისმიერ ზოგი მაგალითად ძალიან რაღაც თანამედროვეა, ზოგი ძალიან რაღაცნაირი ისეთია, ზოგი წყნარია, ზოგი მშვიდია, ზოგი აქტიურია, მაგრამ რა მიმართულებას მისცემ? ყოველს თავისებურად დაინტერესება უნდა. როგორც მაგალითად ჩემმა ქართულის პედაგოგმა მიაგნო იქ იმერთი წინადადებით, რომ ჩემს ღირსებას, რომ იქ რაღაცნაირად შეეხო. ხურში ჩაავლო ხელი ღირსებას. კი, და ძალიან საინტერესოდ აი მარგალიტებით სავსეა ეს ქვეყანა და ეგენი ძალიან ბევრ ამას შეცვლიან, ძალიან ცივილიზებულად, ძალიან განათლებით, შემოქმედებით და მე იმედი მაქვს რომ ჩემთაობას ყოველ შემთხვევაში მე ეხა რა ასაკი მე მაქვს ხო, მაგრამ ჩემთაობას ბევრად აჯობებენ მაგალითად ის პატარა ბავშვები, ვისაც იყურებ და დარწმუნებული ვარ და ღმერთმაქნას ეგრეს უნდა იყოს. ამინ. ბექნუ, ეხლა თეატრში რით ხარ დაკავებული? ეხლა თეატრში ვარ. ახმეტელის თეატრში ხარ, ხო? ახმეტელის თეატრში. არა, ხო არ გადავიდა სათქო. არა, ახმეტელის. და რით ხარ დაკავებული? სპექტაკლი გვაქვს ეხლა, ერთი სპექტაკლი გვაქვს იქ ჯერჯერობით და თან პარალელურად სხვა საქმიანობასაც ვეწევი, ეხლა ბევრი რა გავაგრძელო თეატრთან ერთად, მარტო თეატრზე რო არ ვიყო და მიგდები და რამდენადაც ვახერხებ, აი ეს გასაგებია. აი ძალიან მინდა აი ასეთი ადამიანისგან, როგორიც ბექნუ კაფიანიძეა, აი ესეთი მამის შვილი, ესეთი ოჯახის შვილი, სულ мама мамას, მაგრამ დედა არ აქვს ჩაულებრივი და ძალიან კარგი დედის გაზრდილი. აა ასეთი კითხვა დაგისვა, აი შენი შენთვის, შენი ცხოვრების გზაზე, აი ამ მოდიხარ ცხოვრობ და ადამიანები ვართ, ჩვეულებრივი მოკვდავები ვართ და გვაქვს ხო რაღაცა ნატრები, რაღაცა ოცნებები. ყველაზე სანუკვარი ოცნება შენი? ბექნუ კაფიანიძის სანუკვარი ოცნება? ხო, აი ოცნების მეტი რა არის და ოცნებებს რა გამოლევს? რა გამოლევს? რა ძალიან ისეთი ჩვენ ცხოვრებაში ხო ბექნუ? და ისედაც ადამიანები ვართ. და საერთოდ ჩვენ ცხოვრებაშიც და ნებისმიერ ადამიანის ბუნებაში ოცნებას რა გამოლევს? გონებაში, კი ბატონო. აზროვნებაში. მაგრამ აი არის ესეთი ჩოხელს, გოდერძი ჩოხელს აქვს ესეთი არაჩვეულებრივი ლექსი. თუ არ შემეშლება და თუ ზუსტად მახსოვს, ჰოი კუზიანო დედამიწაო, ბრუნავ დააბრუნებ ყველას. ჰოი კუზიანო დედამიწაო, მე შენგან მოველი შველას. ჰოი კუზიანო დედამიწაო, ხევსურის შუბლივით ჩაკეჭნილო, არაგველების მოზარევარ სათხოვარს უნდა ჩაგეტირო. ოღონდ ნუ იქნება ხევსურეთი ნახევსურალი, თიულეთი ნამთიულარი, ფხოვი ნაფხოვარი, ხევი ნახევარი, კაცის ნასახლარს ნუ მანახებდა, ნუ გახდება საქართველო ნახევრის ნახევარი და შენ კუზიანო დედამიწა რამდენიც გენებოს იტრიალე. იტრიალე. აი ესე ამაზე მეტი ალბათ რა შეიძლება. არაჩეულებრივია. დიდებულ ადამიანს კარგად აქვს გამოხატული ალბათ რა. არაჩეულებრივია. აა ბექნუ, შენ ხარ ჩემს საავტორო გადაცემაში ბძანდები ჩემო კარგო, სათნოების საათი ქვია ჩემ გადაცემას და ხშირად ვეკითხები ხოლმე ჩემს რესპონდენტებს, რა არის სათნოება? სათნოება ალბათ რაღაცა რომელიმე რა საინტერესო. სათნო ადამიანი რას ნიშნავს? აი სათნო ადამიანი ალბათ აი შემწყნარებელი სიყვარულით სავსე. უფალსრო დაატარებს უბილს. უფალსრო დაატარებს გულს, რას ნიშნავს უფლის გულით ტარება, ხო? რა თქმა უნდა, ისევ ალბათ სიყვარულამდე მივდივართ, ადამიანის სიყვარულამდე. თითქოს რაღაცნაირად დღეს ურთიერთობები გაცივდა, მაგრამ რაღაცნაირად მჯერა რომ დაღმართს აღმართი მოყვება, როგორც აღმართს დაღმართი და ასე შემდეგ. ერთმანეთის სიყვარული, შემწყნარებლობა, ზრუნვა ერთმანეთზე. დღეს ხათა შორის გამოვიარე, უფრო სწორად თქვენთან რომ მოურბოდი და ვენახე ადამიანი რომელიც ზირს წევს, ერთხელ რაჭოლმა ბიჭმა
ჩამომიყანა თბილისში და არ იყვნენ ამ ყოფი. მახსოვს და დაინახა მთხოვნელი, ხელი ქონდა გამოშვი. მთხოვარი. მთხოვარი და მახსოვს როგორ გაუკვირდა, როგორ გაუქნდა, რომ ეხლა არსებობენ მათ როგორ შეიძლება ის ეხლა ბიქნა მას ნათესავი ან არ ყავს ან მეზობელი ან არ ყავს ან ვინმე არ ყავს ყურად, იმიტომ რომ სოფელში ნებისმიერ სოფელში გაჭირებულ ადამიანს თუ ვინც მთელი სოფელი ეხმარება, კი ბატონო. სოფელი ეხმარება, ალბათ სისუფთავე მაინც უფრო სოფელში. კი ბატონო. ერთმანეთს ეზრუნა, შემწყნარებლობა, ნაკლები აგრესია და უფლისიყვარული, რა თქმა უნდა. ნამდვილად, ნამდვილად, ნამდვილად ეს არის სათნოება და მე დღეს ჩემს გადაცემაში ძალიან სათნო ადამიანი მყავდა თავისი ცხოვრებით, შემოქმედებით, მრწამსით, შთამომავ წარმომავლობით, არაჩვეულებრივი ზურა ქაფიანიძის ვაჟი ბექნუ ქაფიანიძე, მსახიობი ბექნუ ქაფიანიძე. უღრმესი მადლობა ბექნუ, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და მინდა რომ რაც შეიძლება მალე გამოგიჯანმრთელდეს ცოლშვილი და ეს არის რა ვიცი გმირობის ტოლფასი რომ საავადმყოფოდან აქ მოქანდი და გადაცემა ჩავწერე. ცოტა დაღლილი და მეპატიება. არა, უშავს, არაფერი არ გეტყობოდა დაღლილობის. ხო. და მე გემშვიდობებით ჩემს ზვირფას სტუმართან ერთად მომავალ პარასკებამდე. კარგად ბრძანდებოდეთ, ღმერთი იყოს მუდამ თქვენთან. გიყვარდეთ ერთმანეთი, იყავით სათნოები. ნახვამდის. ნახვამდის. ჭალას ჩაღმა ჩავუყები ბამბუკით და ანკესით. ბიჭი ვიყავ მზეპერან გამოხეთქილი ანგეში. და ის სადაც შრიალი და ბინდიცის წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებდა. წელს ზევით კი ვარდისფერი ბუსუსების ფორები, წელს ქვევით კი დავინახე ცვა მხოლოდ მორევი, ბანობდა დაუკეთეს ქვეყნა და რამეს ნახავდი, წყალს მიქონდა ტანის ლანდი როგორც ნისლის ხაღადი, თურებოდა და ნებევრობდა ჩქერთა ჩქარი ჯირითით, ბროლის მკერდზე დადებული ორად ორი ქვირითი, დამინახა შეიცხადა მერე მორევს დანებდა და მორევი ბორეალით აყურყმალავებდა. გოგო თირ თქვი, გოგო თარ თქვი, გოგო საიადონო, თვალებსა და ხელებს შუა მეხრჩობოდა ბატონო. ჩქერალებში ჩამავალი მზის შუქივით მიმქრალმა კლავთა თეთრი შხაპაშხუპით ახლოს არ მიმიკარა და იქ სადაც ლოდი იწვა წყალი იდგა მომღრიე, ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოუხვიე. იკიულა და იყიჟინა ჰოი ქალის ბავშვობა, ოღონდ ხელი არ მეხლოდა ყაბულს იყო დახრჩობას გული, თუმცა გული არის გული მაინც მკერდში ახლა მხოლოდ ერთი მსურდა გოგო გადამერჩინა და ის გოგო გაწუწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა. გოგო თირ თქვი, გოგო თარ თქვი, გოგო საიადონო, კინაღამ არ დამეხუპა ხელებს შუა ბატონო.